Salam, nüshalovaniya rom sakartvelos konstitutsia gadaisinjos parto chartolobit, parto konsensusis sapsolsa da soret amisatvis unda sheiknas samshao jgupi, esheleba ipos komisia an sva mskavsi formati, razas dghes isaobra premier-ministrma, es samshao jgupi autsileba sheikneba da kedo khlo parto konsensusis sapsolsa unda gadaisinjos საქართველოს კონსტიტუცია. ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ არც ერთი წინასწარმიღებული გადაწყვეტილება არ აქვს კონსტიტუციის არც ერთ ნორმასთან მიმართებით. საჭიროა მუშაობა თითოეულ ნორმასთან დაკავშირებით. ცვლილებები შეიძლება შეეხოს ცალკეულ ნორმას, შეიძლება შეეხოს თელ რიგას, თქვათ, ზოგად საკითხებს. რაც შეეხება მართლობის ფორმას, მართლობის ფორმას არ ამბობენ, რომ შეეხოს სირეული ცვლილებები. ჩვენ გადავედით არსებითად საპარლამენტო მოდელზე და ვფიქრობ, რომ სამშო ჯგუფში შევჯერდებით დაახლოებით ისეთივე მართლობის ფორმაზე, რომელიც დღეს არის ჩამოყალიბებული. მთავარია, რომ დაიხვეწოს საქართველოს კონსტიტუცია. არაერთი ნორმა არის დასახვეჭილი ჩვენ კონსტიტუციაში. გახსოვთ, რომ 2010 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ თავის თავს და პირადად მიხეილ სააკაშვილს მოარგო ეს დოკუმენტი. დღეს საჭიროა ცვლილებების შეტანა, რათა დაიხვეწოს დოკუმენტი და რათა იყოს უზრუნველყოფილი ხელისუფლების დანაწილების პრინციპი ჩვენი კონსტიტუციით. ეს არის მთავარი ამოცანა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სამუშაო ფორმატი იყოს, როგორც ასე ვთქვათ, სათანადო ჩართულობით უზრუნველყოფილი, ასევე უნდა იყოს ეფექტიანი. ეს უნდა იყოს უზრუნველყოფილი ერთი და მეორე მიზანი და ამის ყველანაირი საშუალება არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანია ფართო ჩართულობა ყველა დაინტერესებული სუბიექტის. აქ იგულისხმება არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, იგულისხმებიან ექსპერტული წრეების წარმომადგენლები, იგულისხმებიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რა თქმა უნდა პოლიტიკური პარტიები, როგორც საპარლამენტო, ისე არასაპარლამენტო პოლიტიკური პარტიები. ყველას ჩართულობით უნდა გადაისინჯოს საქართველოს კონსტიტუცია. გარდა ამისა, უნდა ჩამოყალიბდეს შესაბამისი პროცედურები, რომლებიც ჩვენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ შევჯერდეთ პროექტზე და ეს პროექტი შემდგომ იქნება, რა თქმა უნდა, გადანილი პარლამენტის სხდომასა და საბოლოო ჯამში პარლამენტი დაამტკიცებს საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის პროექტს.